ბევრს ხსმენიათ ისააკ ნიუტონის შესახებ, რომელმაც მე-17 საუკუნეში უნივერსალური გრავიტაციის თეორია აღმოაჩინა. ნიუტონის თეორია სრულიად ხსნიდა სხეულების მოძრაობებს, ამით ბევრი რამე გაადვილდა. მისი თეორიით შეგვეძლო აგვეხსნა მთვარის მოძრაობა დედამიწის გარშემო, ასევე დედამიწის მოძრაობაც. მაგრამ ნიუტონის თეორია თითქოს არ იყო სრულყოფილი. ერთი შეხედვით კი მართალია, რომ ყველაფერი იხსნებოდა, თუმცა ეს თეორია ვერ ხსნიდა საერთოდ რატომ არსებობს გრავიტაცია, ან როგორია ის, ზოგადად საერთოდ რას ნიშნავს გრავიტაცია. ამ კითხვებზე პასუხი 3 საუკუნის შემდეგ ალბერტ აინშტაინმა გასცა და მან ფაქტობრივად იფიქრა და თქვა ის, რაც აქამდე არავის ჰქონდა ნათქვამი. აინშტაინმა მისი თეორიით სრულყოფილად ახსნა ჩვენი სამყაროს ფიზიკა და ზოგადად გრავიტაცია. ეს არის კოსმოსწავლე ეპიზოდის 61 და ჩვენ ამ ეპიზოდში შევეცდებით გავარკვიოთ ყველაფერი გრავიტაციის შესახებ. როგორც გითხარით, ნიუტონის თეორია მართლაც იყო აბსოლუტურად სწორი და მათემატიკურად ზუსტი, თუმცა ის ვერ ხსნიდა ყველაზე მთავარ საკითხს. აინშტაინმა კი მისი ზოგადი ფარდობითობის თეორიით ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხი გასცა. აინშტაინის აზრით და მისი თეორიის მიხედვით, სამ განზომილებიანი სივრცე, რომელშიც ჩვენ მოძრაობთ და დრო, რომელშიც ჩვენ ვითარდებით, არიან ერთი და იგივე რაღაცის ნაწილები. ანუ სივრცე და დრო არ არიან ცალ-ცალკე. ისინი არიან ერთად და მას აინშტაინმა უწოდა space-time. ანუ სივრცე და დრო. კოსმოსი და დრო წარმოიდგინეთ როგორც ერთი განუყოფელი რამ და გამოდის, რომ სივრცე და დროში ობიექტები არსებობენ მოცემულ სივრცეში და მოცემულ დროში. მესმის შეიძლება ოდნავ დაიბენით, თუმცა სიტუაცია პირიქით უფრო მარტივდება, რადგან ფარდობითობის ზოგადი თეორია სამყაროს 4 განზომილებიანად აქცევს. 3 სივრცულს ემატება მეოთხე განზომილება დრო. სივრცე დრო წარმოვიდგინოთ როგორც ბადე, ან თუნდაც მატრასი, რომელზეც მოვათავსოთ სხეული. ყველა სხეულს გააჩნია თავისი მასა და თუ ამ სხეულის მასა არის ძალიან დიდი, ის სივრცე დროის მატრასს უფრო დაამძიმებს და ქვევით ჩაწევს. ხოლო თუ უფრო მჩატეა სხეული, ნაკლებად ჩაამძიმებს სივრცე დროის მატრასს. ეხლა კი ამ სხეულის სიახლოვეს ვცადოთ მეორე სხეულის დამატება, რომელსაც გაცილებით უფრო ნაკლები მასა გააჩნია. ეს პატარა სხეულიც, როგორც ხედავთ, სივრცე დროის მატრასში ოდნავ მაინც ჩაწეულია. ეს იმიტომ, რომ როგორც ვთქვით, რამხელაც არის სხეულის მასა, შესაბამისია მისი სიმძიმეც სივრცე დროში. აქ კი აშკარაა, რომ პირველი სხეულის მასა უფრო დიდია ვიდრე მეორესი. სწორედ ამიტომ ის უფრო ახდენს სივრცე დროის დეფორმაციას და დომინირებს მატრასის ჩამწიმების მხრივ. როდესაც მეორე პატარა სხეულს უბრალოდ თავის ნებაზე მივუშვებთ, ის პირდაპირ დაიწყებს თავისუფლად დიდი სხეულისკენ მიახლოებას, სანამ საბოლოოდ მას არ შეუერთდება და არ მიეკრება მასზე. ეხლა კი ვცადოთ, რომ პატარა სხეულს მივცეთ ოდნავ სისწრაფე და ამ შემთხვევაში ის დაიწყებს წრიულად დიდი სხეულისკენ წასვლას, თუმცა საბოლოოდ მაინც გაჩერდება და მას მიეკრება. საბოლოოდ კი ვცადოთ, რომ პატარა სხეულს მივცეთ სრულიად საკმარისად დიდი სიჩქარე და ის უკვე დაიწყებს დიდი სხეულის გარშემო ტრიალს, თუმცა მასთან მიახლოების გარეშე. სწორედ ესე ბრუნავენ პლანეტები ჩვენი მზის გარშემო, სივრცე დროის მატრასზე, სადაც ამ შემთხვევაში ჩვენი მზის მასა იმდენად დიდია, რომ მის გარშემო ბრუნავენ პლანეტები თავიანთი თანამგზავრებით და ასევე უამრავი ასტეროიდები და სხვადასხვა სხეულები. ესენი ყველანი არიან მზის გარშემო წრიულ მოძრაობაში. ზუსტად ისე, როგორც ამ წუთას ვიხილეთ 2 სხეულის მაგალითზე და წარმოიდგინეთ მერკურიც კი, რომელიც მზესთან ყველაზე ახლოს არის, მასაც კი გააჩნია საკმარისი სიჩქარე, რომ ისე იტრიალოს ჩვენი ვარსკვლავის გარშემო, რომ მას არ მიეკრას. Ასე არის ყველა პლანეტის და სხვა სხეულების შემთხვევაშიც. Სხეულმა მაგალითად რომელიმე პლანეტა მოულოდნელად რომ სიჩქარე დაკარგოს, ის მაშინვე დაიწყებს მზისკენ ჩავარდნას და საბოლოოდ აღმოჩნდება მის ჩაზნექილ სივრცეში ძალიან ახლოს და მიეკრება მზეს. მოკლედ ამ თეორიის მიხედვით გრავიტაცია სივრცე დროში მასიური სხეულის მიერ გამოწვეული დეფორმაციაა. თან რაც უფრო მასიურია სხეული, მით უფრო მეტად იზნიქება მის ქვეშ დრო სივრცე. გამოდის რომ დედამიწა მზის მიერ ჩაზნექილი სივრცე დროის კონუსის ფორმის მატრასზე მოძრაობს და ტრიალებს ამ ორმოში. და რატომ არ ეცემა მზეზე? იმიტომ რომ ჩვენ პლანეტას და სხვა მეზობელ პლანეტებსაც გააჩნიათ საკმარისი სისწრაფე, რომ თავიანთ ორბიტებზე ისე სწრაფად იტრიალონ, რომ მზისკენ არ ჩავარდნენ. ის რაც ჩვენ სიმძიმის ძალა გვგონია, სინამდვილეში დროს სივრცის დეფორმაციაა. და ასევე ზუსტად ამ თეორიის მიხედვით ყველაზე მისტიური ფენომენის შავი ხვრელის თვისებებიც იხსნება. როგორც ვიხილეთ სივრცე დროის მატრასზე, მზე, რომელსაც საკმაოდ დიდი მასა გააჩნია, ახდენს ამ მატრასის დეფორმაციას და მასში ჩამძიმებას. ხოლო შავი ხვრელი, რომელსაც გაცილებით ძალიან ბევრად უზარმაზარი მასა გააჩნია, ამ მატრასში არის ისე უსაზღვროდ მძიმედ ჩამძიმებული და ჩაზნექილი, რომ პირდაპირი გაგებით არ ღვევს სივრცე დროის სტრუქტურას. ეხლა კი მინდა გკითხოთ, რატომ ვარდება რაიმე საგანი იატაკზე, როდესაც ხელს გავუშვებთ, ან რატომ ვეშვებით ისევ მიწაზე, როდესაც მაღლა ავხვდებით? ამის პასუხი არის გრავიტაცია, მიზიდულობის უხილავი ძალა. კოსმოსში ყველაფერს, რასაც მასა აქვს, ასევე აქვს გრავიტაციაც. უფრო დიდი მასის მქონე ობიექტებს უფრო დიდი გრავიტაცია აქვთ. ასევე მანძილი, როდესაც იზრდება ორ ობიექტს შორის, გრავიტაციაც სუსტდება. გრავიტაცია ასევე წარმოქმნის იმას, რასაც ჩვენ ვეძახით წონას. დედამიწაზე ჩვენ ჩვენსავე წონას გრძნობთ და მის სიმძიმეს აღვიქვამთ. თუმცა თუ ისეთ პლანეტაზე წავალთ, რომელსაც დედამიწაზე ნაკლები მასა გააჩნია, ჩვენი წონაც იქნება ნაკლები. მაგალითად, დედამიწაზე 100 კილოს იწონი, ხოლო მთვარეზე აიწონი 16 კილოს. ჩვენი თანამგზავრი მთვარე არის დედამიწის გრავიტაციის გავლენის ქვეშ. სწორედ გრავიტაცია ინარჩუნებს მთვარეს დედამიწის გარშემო ორბიტაზე. თუმცა თვითონ მთვარესაც გააჩნია საკუთარი გრავიტაცია. მინდა ასევე გითხრათ ერთი საინტერესო თვისება მთვარის შესახებ. მთვარის გრავიტაციული ძალა ჩვენს ზღვებს და ოკეანეებს მისკენ იზიდავს და იწვევს ოკეანის მოქცევას. მოკლედ, როგორც ხედავთ, გრავიტაცია სამყაროს მნიშვნელოვანი ფენომენია, დაწყებული პატარა მთვარიდან დასრულებული galaktikების ჯგუფებამდე. გრავიტაცია ყველაფერს ალაგებს. დაუკვირდით ერთ რამეს. სწორედ გრავიტაციის მეშვეობით წარმოიქმნება თვითონ ვარსკვლავები. შემდეგ გრავიტაციის მეშვეობით მზის სისტემები იქმნებიან. ბოლოსთვის კი მინდა რომ გრავიტაცია პირდაპირ ჩვენი თვალით ვიხილოთ. ამიტომ გავისეირნებთ ყველა ჩვენი სისტემის პლანეტებზე და ვნახავთ თუ როგორი იქნება ჩვენი ნახტომი სხვადასხვა გარემოში, სადაც სხვადასხვა გრავიტაციაა. საშუალოდ, დედამიწაზე ადამიანი 9 მეტრზე ან მაქსიმუმ შეიძლება მეტრზე და რამდენიმე სანტიმეტრზე ახტეს. თუმცა, ჩვენს მეზობელ პლანეტებზე სიტუაცია სხვაგვარად არის. მაგალითად, დავიწყოთ პირველი პლანეტით, მერკურით, რომელზეც გრავიტაცია საკმაოდ სუსტია და ჩვენ საშუალოდ თავისუფლად ავხვდებით 1.2 მეტრის სიმაღლეზე. და ასევე ყველამ ვიცით, რომ მერკური ძალიან ახლოს არის მზესთან, ამიტომ სუსტ გრავიტაციას თან ახლავს 427 გრადუსი ცელსიუსიც, მის ცხელ მხარეს. ხოლო ბნელ მხარეს 138 გრადუსი ცელსიუსი. ეხლა კი გადავინაცვლოთ შემდეგ პლანეტაზე, ვენერაზე. მისი გრავიტაცია თითქმის წააგავს დედამიწის გრავიტაციას, ასე რომ ნახტომი იგივე იქნება რაც დედამიწაზე. ვენერა ზომითაც და მასითაც ძალიან წააგავს დედამიწას, თუმცა განსხვავება ისაა, რომ ვენერა დედამიწასთან შედარებით საოცრად ექსტრემალური და სასტიკი პლანეტაა. ეხლა კი დედამიწისკენ წავიდეთ და არა ჩვენ პლანეტაზე, არამედ ჩვენს მთვარეზე ვნახოთ თუ როგორი გრავიტაცია არსებობს. თვარეზე ახტომა ძალიან სასიამოვნო გრძნობა უნდა იყოს. კარგი ნახტომი აქ 2.7 მეტრზე აგიყვანთ და შემდეგ მსუბუქად დაეშვებით. შემდეგი პლანეტა არის მარსი, წითელი პლანეტა. აქ ერთი საშუალო ნახტომი 1.2 მეტრზე აგიყვანთ. გარდა ამისა, მარსის უნიკალური თვისებების ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თვისება ალბათ არის მისი ლურჯი ფერის მზის ჩასვლის სცენა. მოდი ასევე ვიხილავთ თუ როგორი გრავიტაციაა ფობოსზე, მარსის ერთ-ერთ მთვარეზე. აქ იმდენად სუსტი გრავიტაცია არის, რომ არც უნდა სცადოთ ახტომა, რადგან უკან ვერ დაბრუნდებით და ღია კოსმოსში გაემართებით, ასე რომ უმჯობესია, რომ არც კი სცადოთ ახტომა. სხვათა შორის ფობოსი იმდენად ახლოს არის მარსთან და ისე ვითარდება სიტუაცია, რომ მეცნიერები ვარაუდობენ რამდენიმე მილიონ ან მილიარდ წელში ფობოსი მარსს დაეჯახოს. შემდეგ ნაწილებად დაიშალოს და მარსის გარშემო ბეჭდებად გადაიქცეს, თითქმის ისე, როგორც სატურნის ბეჭდები. ეხლა კი ვცადოთ შემდეგი სხეული, ცერერა. ანუ ცერესი, რომელიც არის ჯუჯა პლანეტა. აქ ერთი ნახტომი 16 მეტრის სიმაღლეზე აგვიყვანს და შემდეგ ნეელად აგვაბრუნებს. მიუახლოვდით გიგანტ პლანეტებს და გადავიდეთ იუპიტერზე. როგორც იცით, ბევრჯერ მითქვამს, რომ იუპიტერს არც აქვს მყარი ზედაპირი, ამიტომ ვერსად დავდგებით, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენივე სადგომით ვცადოთ. იუპიტერის გრავიტაცია საკმაოდ ძლიერია. აქ მხოლოდ 0.2 მეტრზე შეძლებ ახტე და ისიც გაჭირვებით. რეალურად დამცავი სკაფანდრის გარეშე იუპიტერი ჯერ დაგფრთნის და შემდეგ კი დაგპრესავს. ამიტომ ნათელია, რომ ეს პლანეტა ძალიან ძლიერი გრავიტაციის მფლობელია. გახსოვთ განიმედე, იუპიტერის ერთ-ერთი მთვარე. აქ ნახტომი 3 მეტრზე აგვიყვანს. რაც შეეხება შემდეგ პლანეტას, სატურნს, აქ ნახტომი 0.4 მეტრს უდრის, თუმცა სატურნზეც ადამიანი სპეციალური ეკიპირების გარეშე ვერც კი მოასწრებს ახტომას, ისე დაიკუმშება მისი არანორმალური თვისებების გამო. თუმცა სიტუაცია იცვლება სატურნის ერთ-ერთ მთვარეზე, ტიტანზე. აქ ნახტომი საშუალოდ 3 მეტრზე აგიყვანთ. გადავიდეთ შემდეგ პლანეტაზე, ანუ ურანზე. მასზე ერთი ნახტომი 0.6 მეტრს უდრის. დაახლოებით ისეთია, როგორც ჩვენი დედამიწის. თუმცა მზის სისტემაში ურანი ყველაზე ცივი პლანეტაა. შესაბამისად, აქაც ძალიან ექსტრემალური პირობებია. შემდეგი პლანეტა არის მზის სისტემის ბოლო პლანეტა ამ ეტაპზე, ნეპტუნი. ნახტომი ნეპტუნზე 0.4 მეტრს უდრის, თუმცა ნეპტუნის ერთ-ერთ მთვარე ტრიტონზე ერთი ნახტომი თითქმის 6 მეტრზე აგიყვანთ. და ბოლოსთვის, რა თქმა უნდა, ჯუჯა პლანეტა პლუტონი შემოვინახე. აქ ერთი ნახტომი 7.6 მეტრზე აგახტუნებთ. ეხლა კი მინდა გითხრათ, რომ მგონი აშკარაა გრავიტაციის უნიკალურობა და ასევე სამყაროს დეტალებში თუ დააკვირდებით, პირდაპირ ნათელია, რომ გრავიტაციაც სხვა ყველაფერთან ერთად არის ამ დიდი სპექტაკლის მთავარ როლში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ დალაიქოთ და კომენტარის სახით თქვენი აზრიც დამიტოვოთ. visadz arxi ar gabt gamotzerili gtqavt gamoitzeret rata ar gamotavot შემდეგი ეპიზოდები მომავალ შეხვედრამდე